გამარჯობა, მე ვარ დიმიტრი და ეს არის ბიბლოგი. დიდი ხანია ჩვენს არხზე არ ყოფილა ყურსასმენების განხილვა. ხო და გადავწყვიტე დღეს მოგიყვეთ ერთი ასე თუ ისე ნორმალური ხარისხის გეიმინგ ყურსასმენის შესახებ. კერძოდ კი ეს არის Razer Kraken X4 console. დიახ, კონკრეტული ვერსია არის კონსოლებისთვის, თუმცა მას ჩვეულებრივად გამოიყენებთ ნოუტბუქზეც, PC-ზე და მობილურზეც დააკავშირებთ უპრობლემოდ, თუ კი მას აქვს 3.5 მმ-იანი პორტი. მოკლედ, სადაც არის აღნიშნული პორტი, აბსოლუტურად ყველგან შეძლებთ გამოიყენოთ ეს ყურსასმენები. სანამ დავიწყებ, დალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა არ გამოტოვებს გავსი ვიდეოები. დავიწყოთ. გავხსნათ და ვნახოთ რა არის შიგნით. აქ არის ქაღალდები და თავად ყურსასმენი. გავწიოთ ეს გვერდით. საკმაოდ სუბუქია, სულ რაღაც 250 გრამს იწონის. კაბელი სიგრძე 1.30 სანტიმეტრია. მას აქვს კარგი ერგონომიკა და ზომების დიდი დიაპაზონი, ასე რომ დიდ თავიანებსაც მოგიხდებათ უპრობლემოდ. რაც შეეხება ბალიშებს, ბალიშზე არის ტყავის მაგვარი მასალა, შეხებაზე სასიამოვნოა. მე გავიკეთოთ. ხო თქვი, დიდ თავიანებსაც უხდებათ. აი მეც მომიხდა. მარცხენა მხარეს აქვს მიკროფონის ჩართვა გამორთვის ღილაკი და ხმის ასაწევ დასაწევი. მეტი აქ არაფერი არ არის. რაც შეიძლება მასალაზე ითქვას, საკმაოდ უბრალო პლასტიკია, თუმცა საიმედოდ იგრძნობა. ახლა ჩავთავ და მოусმენ ხმას. ნუ არა, არა უშავს ხმა აქ რა. არა უფრო უფრო თამაშებისთვისაა კარგი და ფილმების საყურებლად. ხმა ნამდვილად არ არის ცუდი, ბასების და საშუალო სიხშირეს არაუშავს, მაღლები კი ისე რა აქვს. როგორც ვატყობ, გარნიტურის ღერადობა მაქსიმალურად არის მორგებული ფილმებზე და რა თქმა უნდა თამაშებზე. თამაშებში აფეთქების და სროლის ხმა ნამდვილად ეფექტურად ჟღერს, ხოლო მუსიკის მოსასმენად ალბათ საუკეთესო არჩევანი არ იქნება. თუმცა ეს არის გეიმინგ გარნიტურა და ამ მოვალეობას დაბალი ფასის მიუხედავად წარმატებით ართმევს თავს. ხმის დახშობის ეფექტიც მომწონს. არ გეგონოთ, რომ აქტიური ხმის დახშობა აქვს, უბრალოდ კარგად აჯდება ყურებს, რითაც ეფექტურ ხმის დაბლოკვას უზრუნველყოფს. რისი თქმა შეიძლება, ყურსასმენი საკმაოდ კომფორტულად ზის თავზე. ხარისხიც საშუალოა და პრინციპში დიდხანს გაკაჩავს, თუ გაუფრთხილდები. ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანია მისი ფასი. ის დაახლოებით 200 ლარამდე ღირს. ნაკლებიც კი თუ არ მეშლება. ხო და ფასის და ხარისხის შეფარდებიდან გამომდინარე, მე მას პირადად გირჩევ. გამოიწეროთ ჩვენი არხი, რათა არ გამოტოვოთ საინტერესო ვიდეოები. ასევე გამოკვლევთ Instagram-ზე, TikTok-ზე და Facebook-ზე ყველა მულს დაგიტოვებთ აღწერაში. ჩვენი არხის პარტნიორი და მეგობარია ტექნიკის ონლაინ მაღაზია ბიონი. დღეისათვის კი სულ ეს იყო. დაელოდეთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.